ბრძოლის ველიდან ჩვენ უფალს ხმამაღლა რომ დაუძახოთ და თავმდაბლად უთხრათ: აჰა უფალო, ტალანტი შენი მოგიტანე 2-ის მაგივრად 4, 4-ის მაგივრად 8, 8-ის მაგივრად 16. ხო და ჩაიბარეთ ხო უნდა უთხრათ, კვალმოხდილი ვიქნებით ჩვენ. არა და ჩვენ რა ვშვებთ? ვიტყუებთ თავს ამ ბობოკარი თავისუფლებით, ევროპელობით, ამერიკელობით, ევროკავშირით, ფულით, უარყავით სიმდაბლე, შევიძინეთ ამპარტავნება და უნდა ვიცოდეთ, რომ ამპარტავანი ძაქვს უფალს, ღმერთს. ეს იცის ჩვენმა შემცდელელებმა. ეს დიდად იცოდა იმგენმა წინ ათეისტმა რუსებმაც, მეფის რუსებმაც, ერთმორწმუნე მეფის რუსებმაც, თურქებმაც და ირანელებმაც და მონღოლებმაც. ეს იციან ამგენმაც, ლიბერალებმაც. ხო და მაგრამ ისინი წრწიან ღვთის წინაშე, მაგრამ ჩვენ აგერ გაგვიყენეს ქუჩის გზას. და შეგვაცდინეს და თავის მეტყველ სიტყვებს გვაღვირებენ სასხაუნდად იქ და ვითამ თავისუფლება. ვითამ თავისუფლებისთვის იბრძვიან და ვიბრძვით ვითამ თავისუფლებისთვის. ვინ გაგიშორს მახეში ხარ მოღოლილი? თაგვზე უარეს დღეშიო. კი თაგვი მაინც ვერ გრძნობს, თუ საჭმელი ჩაუყარე იქვე გაჩერდება და ჩვენ. ამიტომ უნდა მოვიქცეთ. განვაგდოთ და განვაშოროთ კომუნისტურ აზროვნებას. განვაგდოთ ლიბერალური აზროვნებას. კოსმოპოლიტური აზროვნებას და ჰომოსექსუალური აზროვნებიდან და ამ მახინჯი გამოვლენებიდან და უნდა გავაგდოთ იგი ბაღებიდან და ბავშვებიდან. უნდა ვძლიოთ ვნებებს, გრძნობებს, წარმოდგენებს, ფანატიზმს. ხო და უნდა აღვიღოთ ჯვარი ქრისტესი. უნდა ვიწამოთ ქრისტე.